გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვეჯინში 43 წლის მარტოხელა დედა ზინა კაკაშვილს 10 შვილი ჰყავს. მან პირველი ბიჭი 16 წლის ასაკში, მეათე კი 41 წლისამ გააჩინა. იგი მრავალშვილიან ოჯახში გაიზარდა და თავადაც სურდა, რომ ბევრი შვილი ჰყოლოდა. სამწუხაროდ მისი მეუღლე 3 წლის წინ გარდაიცვალა და მეათე შვილის პატარა ამიკოს დაბადებას ვეღარ მოესწრო. ზინა კაკაშვილის შეფასებით 10 შვილის გაზრდა ურთულესია, თუმცა ბედნიერია, რომ მან ეს შეძლო. ოჯახს განსაკუთრებით მამის გარდაცვალების შემდეგ გაუჭერდა. მათი ერთადერთი შემოსავალი დახმარება და პენსია. თვის განმავლობაში 2000 ლარი, თუმცა ეს თანხა საკმარისი არ არის. 10 ბავშვიდან 7 სკოლის მოსწავლეა, ერთი კი ბაღის სახსასრდელი. ბავშვების ოცნება იცხოვრონ უკეთეს სახლში და ქონდეთ სათამაშოები. ვისაც ოჯახის დახმარების სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ ანგარიშის ნომერზე, რომელიც ეკრანზე იქნება მითითებული, ჩაურიცხოთ თანხა. ვარ 10 შვილის დედა. რა ვიცი, და გაჭირება არის, მაგრამ კარგად მიუძივარ 10 შვილის როგორც დედა ვერების საქმესა. ყველანაირად ვცდილობ, რომ ჩემი შვილის გული არ ვაფერზე არ დავწყვიტო. რავი, ეს კურსია არის თუ რამე არის, ყველაფერზე დადიან ჩემი შვილები და ამჟამად როცა მეუღლე და გვეღუპა, მე იმის მერე ცოტა გამიჭირდა. ძალიან მინდოდა, რომ ყოლოდა ბევრი შვილი. აი, რაღაცა ერთ მინდოდა, რომ ჩემი ქმარსაც არიან 7 ოჯახის დედმამიშვილები ხავს, ჩემ ქმარსაც მეც 4 დედმამიშვილი მყავს, მერტი მაკრია, მაგრამ მყავდა. და რავი, მეც ბევრი დედმამიშვილი მინდოდა, რომ ჩემ შვილებს ყოლოდა. თორე აბა 28 წლის მერე უკვე მე გავაჩინე კიდევ მივაყორე პატარები. უფროსი მყავს 28 წლისა. სულ პატარა მყავს 3 წლისა. ეს მეუღლე რო დამეღუპა, მაშინ უკვე ვიყავით, ვეროდებოდით. იმისას ზღარსაც გეგონება პირველი იყო რა, აი 6-7 წლის მერე რო გვეყორა, ძალიან რო გაუხარდა, მაშინ ჩაგვიტყდა ბოროკიბეი, რომ ვეღარ მოესწრო. 1000 ლარსა დახმარებას ვიღე, პლუს კიდე 700 ლარი პერსიას იღებენ ბავშვები. მაგრამ პერსია მიდის ნახევარი ბანკში, მაგ გამოტანილი მეუღლეზე დამჭირდა რაღაცა გამოვიტანა. აი, პრინციპში 2000 ლარს ვიღებ, მაგრამ მაიც არ ამყოფის. ბევრი უნდათ რა. თითო ბავშვს აიღე, აი მარტო ზამთრის აიღე, კურთკა უნდათ, ჩექმა უნდათ, რავი, თბილეულობა უნდათ. აი, საჭმელი რო აღარა ვთქვა. თითო ბავშვს რო აი 100 ლარი არ აყოფით. პირობებში ის არის, რომ სახლია ინგრევა. აი ეგ არის. საჭმელი იმდენი არ გვაკრია, როგორც სახლი. ვეღარა უდივარ სახსა, კედლები სულ დასკდრენ, თქვენც გადაიღებთ ახლა, დაბრა არის ოთახებია და აი უკარა კიდე მეზობლის ეზოს რო დაინახავ ადამიანი შენ ოთახიდანა, იქ რაღაცა ცხოვრებელი ადგილია მითხარი. ჩემი უცნობა არის, მქონდეს ტელეფონი. იმისთვის რომ ჩემ ყველა კლასელს აქვს ტელეფონი და მეც მინდა რომ მათაც მქონდეს. ჩემი ოცნება არის კიდევ რომ იყოს ძალიან თბილი სახლი, რომ აღარ ციოდეს და ის ესეთ გაბზარული აღარ იყოს ჩვენი სახლი. ის არის ჩემი ოცნება რომ ეს სახლში ყოველთვის შეშა მქონდეს თბილად ვიყოთ და ჩემ ძმას სათამაშოები რამე მქონდეს ხოლმე. მაგრამ კარგი სახლი მქონდეს, ძალიან კარგი სათამაშოები და ის კარგი არ მიჭირდეს.